მედიკოსები ვირუსით დაავადებულ მოსახლეობას პირბადის ტარებისაკენ მოუწოდებენ, თუმცა მოქალაქეთა ნაწილი ამ რეკომენდაციას არ იცავს. თავშეყრის ადგილებში, განსაკუთრებით კი სამედიცინო დაწესებულებებსა და აფთიაქებში პირბადის ქონა მხოლოდ მათზეა დამოკიდებული და ოფიციალურად ვერავინ ავალდებულებთ. უნდა კონტროლდებოდეს თუ არა პირბადის ტარება ისეთ ობიექტებში, სადაც ვირუსის გადადების რისკი მაღალია, ჩვენი გამოკითხვა. როდესაც ადამიანი შედის დაწესებულებაში, მაგალითად აფთიაქებში, საავადმყოფოში, აუცილებლად უნდა ეკეთოს პირბადი, იმიტომ რომ ჩვენ არ ვიცით გვაქვს ვირუსი, არა გვაქვს ვირუსი. არის ვირუსი, რომელსაც ვერ ხვდება ადამიანი, რომ აქვს ვირუსი და ამიტომ აუცილებელია, რომ ეკეთოს პირბადე. გაუფრთხილდეთ ჩვენ თავს და გაუფრთხილდეთ ჩვენს გარშემო მყოფ ადამიანებს. საუკეთესო იქნება ყველასთვის. მე ზაფხულშიც მიკეთია ხოლმე პირბადე, რადგან ჯანმრთელი ქალი არა ვარ, ხშირად მახველებს და რასაც შემოვნოვა გამოვასხურო გარეთ. და ამიტომ პირბადე იშვიათია რომ მოვიხსნა. აფთიაქში, მაღაზიაში, სადაც კი თავშეყრის ადგილზე ყველგან. აუცილებლად უნდა ეკეთოს პირბადე. ადამიანი როდესაც თავშეყრის ადგილზე მივდივართ, უნდა პირბადე გვეკეთოს.